باقی دلنمیا باقی پرکلیا دا عرب پیری هرارش داس خودس خو ستورف سونه مو سخروس خودس خو کوکنیدا ეს არის სამართლიო მინისტრი, ეს არის მოღალატე მინისტრი. ერთადერთი შანსი ბოლო პერიოდში რაც ქონდა, ეს იყო ჩვენი საჰაერო თავდაცვა. შეიძლება ითქვას საქართველოს ქოლგა, მაგრამ ჯანელი და სუპასუხის გაღო და ბიძინას ბიზანტიური კომპანია შეეწირა ეს საქართველოს თავდაცვითი უწყება. ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც ყველაფერი გააფუჩეს, დაანგრიეს თავდაცვის სამინისტრო და უარესად ყველანაირი მიმართულება ქვეყანაში და არაფერს არ აკეთებს. ნებისმიერ მოქალაქეს მნიშვნელოვანი აქვს რომელი პარტიის ხარდაჭერა იქნება. გადიდნა კითხე, დაუშვით შეკითხვა, ვინა ვიყართ მართვაში. მთელი საზოგადოება თქვენ გიცნობთ როგორც მართვარებს, ხალხის გადამდებებს და ყველანაირ ეკონომიკური თუ სამართლებრივი თუ სახელმწიფოებრივი აზროვნების დამანგრეველებს. თქვენ მინდა პიროვა მოგცეთ ეხლა, რამოდენიმე კვირის წინ შევიკრიბეთ, დღეს შევიკრიბეთ, მომავალში შევიკრიბეთ, ბევრჯერ შევიკრიბეთ და კიდევ გეტყვით, რომ ქვეყანთ უნიადოები, არაფრის მაგნისები და სამართლებრივი ქართული საზოგადოება აუცილებლად აგდით ამის გამო.